კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სტუდია ნომერი 8 ბრუნდება პირდაპირ ეთერში. მე ილია ჩაჩიბაია ვარ, თათია არაბიძესთან ერთად უძღვები გადაცემას. ჩვენი სტუმრები მეორე ბლოკში იქნებიან ირმა ცხორაგაული და მანანა ნიკოლაიშვილი. გამემშვიდობისა, მადლობა მოგესალმებით. საკმაოდ დღევანდელი დღე, საკმაოდ ხმაურიანად დაიწყო ილია და მე თანხმები ალბათ, ციციან ჩვენმა სტუმრებმა, ჩვენმა მაყურებელმა. დღეს თითქმის 3 თვის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება, საკოორდინაციო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ COVID პასპორტები აღარ იქნება გამოყენებადი დღეიდან ჩვენს ქვეყანაში. დავიწყოთ ამ გადაწყვეტილების შეფასებით, ხაბეტო მანა, თქვენგან დავიწყოთ პირველ რიგში, რას ეფუძნებოდა თქვენი აზრით ან ამ ბარათების COVID ბარათების შემოღება, შემდეგ კი ორ თვეში ამ ყველაფრის გაუქმება. დავიწყოთ შეფასებით პირველ რიგში და შემდეგ გავაკეთოთ. მივესალმები თქვენ მაყურებლებს, მოგესალმები თქვენ, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან კარგი რამ მოხდა დღეს, რომ ბოლო-ბოლო ეს COVID, ასე ვთქვათ, მწვანე პასპორტები, COVID პასპორტები გაუქმდა და მე დავაკვირდი, რა თქმა უნდა, არ უნდა შემოეღოთ ეს. არანაირ საჭიროებას ეს არ წარმოადგენდა ადამიანთა ინფექციისგან დაცვის კუთხით. ამას თვითონაც აღიარებენ. მაგრამ თავიდან ამას ისე არ ამბობდნენ, მაგრამ ახლა არაერთი ეს COVID ფაშისტი გამობრძანდა და თქვა, რომ არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვსო. ხალხის უდიდესი წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, წილად. ჩვენ ველოდებოდით ამ COVID პასპორტების გაუქმებას, მით უმეტეს ამ ომიკრონმა დააჩქარა ეს. მაგრამ მოდი ახლა მივადევნოთ თვალყური, რა ხდება ოპოზიციასთან დაკავშირებით. ესე იგი, ოპოზიცია მოკლედ არ სურთ, რომ ეს COVID პასპორტები გაუქმდეს. და ოპოზიციაში ვის გულისხმობთ გააჩნია ალბათ ნაციონალურ მოძრაობას და იმას სათელი ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას. კი. და საერთოდ გავიხსენოთ ჩვენ, როდესაც დაიწყო ეს პანდემია, რას ყიროდა მაშინ ოპოზიცია. ანუ ჩვენ ახლა რას ვეუბნებით, რომ ჩადექით კალაპოჩი მთავრობას ვეუბნებით, დავაბრუნოთ ცხოვრება ნორმალურ რეჟიმში, გაგრძელდეს სწავლა, ყველაზე მეტად განათლების სისტემას დაარტყა, ჯანდაცვის სისტემა საერთოდ მოშლილია, მაგრამ თავარია განათლება და მთელი მსოფლიო განგაში ზარები არის შემორტყმული, იმიტომ რომ გაერომ არაერთხელ თქვა და 27 იანვარს გაიმართა სხდომა და იქ გამოვიდა ჰენრიეტა ფორე, ეს არის ბავშთა უფლებების დაცვის ფონდის, ანუ UNICEF-ის პრეზიდენტი და შეაჩერეთ საგანმანათლებლო კატასტროფა. არ დახუროთ სკოლები. აი ამას ამბობს ჰენრიეტა ფორე. და ერთი წამით დავასრულებ მას. რა ინტერესი ქონდათ ამათ და რა ინტერესი აქვთ, რომ აი ტესტები შემოიღეთ და გახსოვთ ადრე რომ ამბობდნენ, რომ მთელი მოსახლეობა უნდა დატესტოთო. იმიტომ რომ მათ აქვთ ჯანდაცვაში, მოგეხსენება ჩვენ სისტემა არ გაგვაჩნია, მიტაცებულია ეს ზუსტად სააკაშვილის ხელისუფლების მიერ დიდი დოზით ჯანდაცვის სისტემა. არის მათი ფირმები, ეს PCR ტესტები, ეს მარტო სააკაშვილის ფოთაშორის ქართული ოცნების ხელისუფლების წილებით ძალიან დიდი დოზით არის სამედიცინო სფეროში დღეს. კი, კი, არის ძალიან დიდი დოზით და აი ამიტომაც და თან კიდევ რაც უფრო მეტი წინააღმდეგობა იქნება, რაც უფრო მეტად ხელი შეეშლება ეკონომიკას, საშუალო და წვრილ ბიზნესს, ეს აწყობს ამ უსახურ ოპოზიციას, იმიტომ რომ მთავრობის, ასე ვთქვათ, ну ისინი ფიქრობენ, რომ აი ხელისუფლების რეიტინგი უფრო დაეცემა და რაღაც. თორე როგორ შეიძლება COVID პასპორტები ადამიანს იყოს მომხრე და აი როგორ და რა მოხდება მერე? რა COVID პასპორტიანი არ შეიძლება ხელმეორედ დაიწყოს? ჩვენ ნახეთ არაეფექტური მართვა, არაეფექტური იყო თავიდანვე ეს გადაწყვეტება. ასევე მახსოვს საპროტესტო აქციები, რომელიც აი ამ რეგულაციის შემოღების დღიდან იმართებოდა, რომ მოთხოვნით უნდა გაუქმდეს მწვანე პასპორტები. და ერთადერთი ობიექტივი აშუქებდა ამას. კი, ნამდვილად ილია და სხვა შორის მახსოვს პირდაპირ ეთერში სწორედ ამ გადაცემაში შენ პირდაპირ ეთერში დაგეცანე პასპორტი. და ყველა აქციის ვიყავი სხვათა შორის მე ობიექტიველი. და მადლობა, მადლობა მინდა ვუთხრა თითოეულ ადამიანს,
ვინც კარში, წვიმაში, ყინვაში და რა ვიცი, ზაფხულიდან დაიწყეთ ჩვენ ეს მოძრაობა, მაგრამ შემდეგ ძირითადად მთელი ეს მიტინგების, ასე ვთქვათ, სერია დაგვჭირდა ამ სიცივეში და მე თითოეულ ადამიანს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე და კვირას ვიკრიბებით 5 საათზე. ასევე მინდა მადლობა უთხრა ამ მოძრაობის თავკაცებს, ბატონ ზვიად ტომარაძეს, ასევე ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, რა ვიცი, ალბათ მთავრობის ჯილდო ეკუთვნის ბლოგერ ბექა ვარდოსალიძეს და გააფარჩაკა ის მათი ჟურნალისტები, აი ზუსტად ნაციონალების და მათი ჟურნალისტები. ახალ ხალხო დაკავებულიც კი იყო ბექა და ახსოვს ჩვენ ამ თემაზე სატელეფონო საუბარი ჰქონდა, აი გამოსავალზე ვფიქრობდი. კი, და აი ყველა ადამიანს, რა, აი ყველა ადამიანს, ვინც იღებდა მონაწილეობას და ობიექტივსაც ძალიან დიდი მადლობა ტელეკომპანია ობიექტივს იმისათვის, რომ მხარს გვიჭერდით, გვაშუქებდით და რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში დაბალანსებულ ინფორმაციას აწვდით. დიდი მადლობა ქალბატონმა ასევე თქვენს დავესრულებ შეკითხვას, თუ შეიძლება და ქალბატონმა ირმა თქვენ კითხავთ ახლა. დაახლოებით სამი თვეა გასული, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ამ რეგულაციის ამოქმედებიდან. დღეს ჩვენს ქვეყანაში არის 24201 დადასტურებული შემთხვევა ბოლო 24 საათის მონაცემებით, დღევანდელ მონაცემებზე მაქვს საუბარი და ხო და ახლა გადაწყვიტა ხელისუფლებამ, საკოორდინაციო საბჭომ, რომ გაეუქმებინათ მწვანე პასპორტები ჩვენს ქვეყანაში. რატომ მიიღეს დღეს მაინც და მაინც ეს გადაწყვეტილება? ხომ არა იმიტომ, რომ თავადაც დარწმუნდნენ, როგორი არაეფექტური მექანიზმი იყო ეს პანდემიის მართვის? თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. იცით რა მინდა გითხრათ, რომ პატრიოტთა ალიანსი დღიდან კოვიდის შემოსვლისა ჩვენს ქვეყანაში, ეს გახლდათ შარშან 2021 წლის თებერვლისთვის, პატრიოტთა ალიანსმა გააკეთა უკვე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება როგორც ყოველთვის იყო არაადეკვატური, სწორედ აი ამ მიმართულებითაც, ისევე როგორც სხვა დანარჩენ მიმართულებებში, და მან შემოიტანა არასწორი რეგულაციები, არასაჭირო რეგულაციები იმ დროისათვის ქვეყანაში. ამან რა ქნა, ამან თავისი რაღა თქმა უნდა ის, რაც მოხდა და რასაც ჩვენ ვაფრთხილებდით, ეს იყო, რომ ეკონომიკას ძალიან დიდი დარტყმა და ძალიან დიდი ზიანი უნდა მიეღო იმ რეგულაციებით, რასაც აწარმოებდა ხელისუფლება. კი ბატონო, მიიღო, რაღა თქმა უნდა, ჩვენ უმუშევართა უზარმაზარ არმიას დაემატა კიდევ ორი იმდენი ალბათ უმუშევართა არმია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ისედაც მომხრჩვალი, წვრილი და საშუალო ბიზნესი, რაზედაც უნდა იდგეს ქვეყანა, რამაც უნდა შექმნას ის საშუალო ფენა, რომელიც დღეს ქვეყანაში არ არსებობს, ისედაც ბოლომდე მოახჩეს და ვიცით ჩვენ, რომ აი ეს თითიდან გამოწოვილი რაღაც გვაშინებდნენ, დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად მოკვდები, მე რა უცებ ხედავდით, რომ რაღაცა შეზღუდას მოხდეთ, მე რა უცებ ფახურებაზე, თორემ ყველანი დაიხოცებით, ასე განცხადებები. თუმცა აღარ ნუ დაგვამიწყებთ, ამის პარალელურად გახსოვთ თქვენ, რომ ქართულ ოცნებას ჰქონდა რაღაცა შეკრებები, რაღაცა თავყრილობები, იქვე იქ ნაციონალური მოძრაობაც ხშირად არც ითვალისწინებდნენ თქვათ იმ საჭირო ნორმებს, რაც აუცილებელი იყო პანდემიის პირობებში. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ თემას, იცით, ეხლა მე ორ თემაზე მინდა თქვენთან გავამახვილო ყურადღება თქვენს კითხვასთან დაკავშირებით. პირველი ის, რომ რატომ შემოიტანეს მწვანე პასპორტი? რაღა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხალხი აიძულეს და ძალიან ბევრი ადამიანი აიცრა მწვანე პასპორტის გამო, რომ მას ძალიან დიდი შეზღუდვები დაუწესდა და ამის გამო ბევრი ხალხი თვითონ ამბობენ, რომ ეს არ იყო ეფექტურიო. მეტს ელოდნენ, მაგრამ მაინც აი ეს ადამიანები დარწმუნებული ვარ, ქალბატონო მანან არაიცრებოდნენ, რომ იძულებით ნაბიჯი არ ყოფილიყო, იმიტომ რომ პირდაპირ კერძო კომპანიების ხელმძღვანელები, მე ვიცი, მე მყავს ოჯახის წევრი, რომელსაც პირდაპირ კერძო კომპანიისში მუშაობს და პირდაპირ უფროს მოუთხარ, რომ ფაქტიურად ჩვენ გაგვაკოტრებენ, ჩვენ დაგხურავენ, თუ კი ჩვენი თანამშრომლები არაიცრებიან და ეს მწვანე პასპორტი ვისაც არ ეკნება, ყველა დატოვებს სამსახურში. რაღაც მოხელეებს ემუქრებოდნენ სამსახურიდან და აი მე იცით რას მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება. დღეს გავრცელდა საქართველოში, მე ისევ ამ გაეროს ხდომას დაუბრუნდები, ვაქცინაცია არ უნდა გახდეს დასწრებული სწავლების წინაპირობა. ეს განაცხადა გაეროს. აი ამ თემაზე აუცილებლად დაგიწყო შეკითხვა ქალბატონმა. აი არ უნდა გახდეს და ჩვენთან მიდის, იცით როგორი ის, აი დღესაც გამოვიდა საკოორდინაციო საქმე. ეს არის ყველაზე მთავარი. COVID პასპორტები ვაიძულეთ უკვე ომიკრონის გამო გახდა უშინაარსო და
მაგრამ გამხრელიძე, რომ იტყვიან, ისევ ძველჩვენებას აწვება, ისევ საუბრობს იმაზე, რომ მე აქ მოტანილი მაქ ეხლა. დაუბრუნდებით ამას, აუცილებლად. ალბათონო ირმა, დაასრულეთ თუ შეიძლება. ერთი წამი დავასრულებ რა ამას და დღეს გამოვიდა მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს თომა რომ დამთავრდა და ისევ აცრებს საუბრობს გამხრელიძე. და ამ დროს გავრო აკეთებს სულ სხვა იმას, რომ ვაქცინირებულია თუ არა ახალგაზრდა მოსწავლე ბავშვი, არ აქვს მაგას მნიშვნელობა, ის უნდა იღებდეს მონაწილეობას, სასწავლო პროცესი არ უნდა გაწყდეს და სოციალურ სხვადასხვა ღონისძიებებში უნდა იღებდეს მონაწილეობას. სასწავლო პროცესზე დაკავშირებით ჩვენ გვექნება შეკითხვები ქალბატონმა, ქალბატონო ირმა, საუბრობდით და გისმენთ. კი ბატონო, და მეორე ნაწილი ახლა თქვენი კითხვისა, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ 27000 ადამიანი, ანუ 10000-ს გვიცხადებდა ჩვენ ყოველდღურად. Ну დაგვავისყობა, რომ სულ რაღაც ერთი კვირის წინ გამოგზანდა ბატონი იგივე იმნაძე, ან გამყრელიძე, ბოდიშს ვიხდი ახლა რომ არ შემეშალოს, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი და პირდაპირ თქოს, რომ თუ კი თქვენ გაქვთ სიმპტომები, გაციების, თუ კი გაქვთ რაღაცა ვირუსი, ატყობთ რომ ყელიქ ტკივარათ, რაღაცა ცხვირში გაჭედილი ხარ სიცხე, პირდაპირ რეკავთ 112-ზე და თქვენ იქ ფიქსირდებით და თქვენ აღარ გჭირდებათ არანაირი, არც PCR ტესტი, არც სწრაფი ტესტი, არაფერი არ გჭირდებათ, თქვენ პირდაპირ შედიხართ ბაზაში და დასტურდება რომ თქვენ აუცილებლად გადატანი გაქვთ კოვიდი და გეძლევათ მწვანე პასპორტი. ანუ ეს კიდევ ერთი მახე ილია საიმისოთ რომ ხალხს დაერეკა ეთქვა რომ ხო აი მე ცუდად ვარ, შეიძლება ცუდად სულაც არ ყოფილიყო, მაგრამ ის მწვანე პასპორტი რომ აიღო და მე არ გამოვრიცხავ რომ სწორედ აი ეს რიცხვები რაზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ 27000, 25000, აი ასე ხელოვნურად იყოს შექმნილი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით ახლა ქალბატონი მანანა ჩემზე უკეთესად არის ამ საკითხში ჩახედული და დამერწმუნება ალბათ რომ ძალიან დიდი პროექტები და ძალიან დიდ თანხებთან იყო საუბარი, რომ აი ამ დახმარებებთან დაკავშირებით, აი ამ კოვიდთან დაკავშირებით და ამიტომ მათი ინტერესი იყო რაც შეიძლება მეტი ადამიანი აცრილიყო და მეტი კოვიდ ინფექციებს აიცილებოდა თუ დააგენიშოს ქალბატონო ირმა რომ უმძიმესი ეპიდემიოლოგიური ვითარება არის ქვეყანაში ამ დროისთვის და მე ვფიქრობ რომ ესეც არასწორი მართვის და პოლიტიკის ჯანდაცვის სამინისტროს არასწორი პოლიტიკის შედეგია. კი ბატონო ილია და როდესაც შეზღუდვები არ მუშაობს, მაშინ ის უნდა მოიხსნას. ხომ ასე ქალბატონო მანანა და რომ არ იმუშავა ამ შეზღუდვებმა, ჩვენ ამას ვხედავთ, აი 24000 აი ინფიცირებული გვყავს გასული 24 საათის განმავლობაში. აი მაგალითად დღეს გაკეთდა განცხადება, რომ კვლავ განიხილება გახანგრძლივება ბაღებში და სკოლებში, ონლაინ სწავლებისა, საერთოდ როგორ წარმოგდგენიათ ბაღში ონლაინ სწავლება, ეს ჩემთვის გაუგებარია. და აგრეთვე ხელისუფლება არაპირებს ამ შეზღუდვების გაუქმებას. იმ ფონზეც აგრეთვე, როდესაც ევროპის ქვეყნებში საერთოდ საუბრობენ იმაზე, რომ ყველანაირი შეზღუდვა გაუქმდეს, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპის ტიპის ინფექცია და არანაირი დამატებით შეზღუდვები არ არის საჭირო. ხო და აი მაგას ვამბობ, მე რომ გამყრელიძე. ანუ თქვა იმაში მდებარეობს, უნდა გაუქმდეს თუ არა ყველა. რა თქმა უნდა, უნდა გაუქმდეს და გაერეთ მაგას ამბობს, უკვე ახალი ამბავია 27 იანვრის ხდება და გამყრელიძე კიდე ამბობს, რომ უნივერსიტეტებიო ავტონომიურია, მაგრამ იქ ჯერ სწავლა როიწყებოდა, მივიდა რექტორთა საბჭოს ხდომაზე და ამ უნივერსიტეტის რექტორებს მოკლედ და მთელ სახელმწიფოს უნივერსიტეტის რექტორებს კი არა გამყრელიძე მართავს საერთოდ საქართველოს რა, პრეზიდენტიც ეგ არის, პრემიერ-მინისტრის და ყველაფერი იმ თავის საკოორდინაციო საბჭოთი და უნივერსიტეტებთან დაკავშირებით პირდაპირ ევაჭრება ანუ სტუდენტებს და რექტორებს და იმას. ესე იგი, თუ იქნება მაღალი მოცვა ვაქცინაციის 80-90% აი ამ კოვიდ ფაშის გამყელძეს მინდა მკითხო ამ თქვენი სტუდიიდან. პირველად გახსოვს ეგ რომ ამბობდა რომ აი ნახევარი აიც რას 50%, მე ავიდა 60%-ზე. 55-60%. Ну 60%-ზე გაჩერდა ყველაზე დიდხანს. მე რატო გაზარდა ეს? მე ავიდა და ეხლა იძახის 80-90%. სად ნახა მაგრამ რომელ ქვეყანაში, რომელ უფრო ძიმე დაავადებებს კი რასაც კი ჭირდება აცრა, მაგ ხელა აცვის პროცენტ აცრის პროცენტი არსად არ არის არც დაავადებაზე. და მაინდა მაინც ეხლა კოვიდზე რატო უნდა? და შემდეგ საუბრობს რომ და ასე ვთქვათ აი ზუსტად პარასკევს გავცელეს ცნობა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტმა, რექტორატმა და ამაყობენ რომ 91% ყოველგვარი არაადამიანური მოპყრობით აცრეს სტუდენტები, რომელსაც ემუქრებოდნენ და რომ ტყვიან ქუსლებში ურტყეს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ დაგიშვებთ. სხვადასხვა აცრეს სტუდენტების უმეტესობა მაინც დაინფიცირდა. კი, სასწავლო პროცესზე არ დაგიშვებთ, არა ფოს არ აცრილები და
პროფესორ მასწავლებლების 93%-ზე მეტი აცრილია იქ, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში და თან კიდე ამოყობენ იმით, რომ ჩვენ 4-ე სემესტრიო არ გამჩერებულვართო. არც სკოლები არ გაჩერებულა, არც ჩვენ არ ვიყავით მასწავლებლების საერთოდ არ იყო აცრები დაწყებული და სკოლები მუშაობდა და ბავშვების აცრა იყო 0%. და ეხლა მინდა გითხრათ, რომ ზუსტი ციფრები წამოვიღე აქ ბავშვებთან დაკავშირებით. აი საინტერესოა 12-დან 17 წლის 13000-ზე მეტი მოზარდია კორონავირუსზე აცრილი და ეს ორჯერადად და ერთჯერადად 16000-ზე მეტი. 12-დან 15 წლამდე 3898, ანუ 2.2%, ხოლო 2727 1.54%. ეფექტურობა 16-დან 17 წლის მოზარდებში ერთი დოზით აცრილია 12424, ანუ 15.32% და 10840 სრულად, ანუ 13%. ერთი კითხვა მიშდება. ძალიან დაბალია მოზარდების აცრულება და მე რა მინდა იცით ლოგიკურად დავასრულოს, არაფერი არ აქვს ამაყო თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს, იმიტომ რომ სკოლებში ბავშვებისაც რა იყო 0%, ახლა რაღაც 1%-იც არ არის და მასწავლებლების უმეტესობა მთელი 2 წელია მუშაობთ, ახლა ბოლოს მოხდა აცრა, ხო? და მუშაობდით მშვენივრად. ასე რომ ეგ არ იყო საჭირო, ფაშისტები ვითექცევიან სტუდენტებს და მაგის ხარჯზე მიაღწიეს. და აი ხო ამ ფონზე კიდევ რას ამბობს, აი წინა საკოორდინაციო საბჭოს სტუმრობა რომ იყო, ამიერ გამოყენებაზე გამოვიდა, უნივერსიტეტთან დაკავშირებით გააკეთა ის განცხადება, რაც მე ახლა თქვენ შინ არსობრივად მოგიყევით და კიდევ გააკეთა 80-90%-იო სადაც იქნება აცრა, კი ბატონო გაგძელდა სწავლა. თუ არა და ღიად აღარ ამბობს უკვე გამიდეთ, ასე ღიად, მაგრამ ხო ვიცით, უნივერსიტეტებს არ აძლევს იმის საშუალებას, რომ მეორე სემესტრში გაიხსნას და დაიწყოს. მეორდები ამ შეზღუდვებს, რომ ემუშავა, რაც ონლაინ სწავლებას გულისხმობს, რაც მწვანე პასპორტებს გულისხმობს, რა ვიცი, კიდევ 1000. ხომ არ იქნებოდა დღეს ეს მაჩვენებელი 24000 ინფიცირებული პატარა ქვეყანაში? კავკასიის უნივერსიტეტის რექტორი ეს ცნობილია, მილიონმა და მგონი 2 მილიონმა ადამიანმა ნახა ჩემი საუბარი მაგ ტელეფონზე. მე მითხრა პირადად საუბარში თავის სტუდენტებზე, თქვა რომ ვინც არ არიან აცრლები, ეგენი არიან მკვლელებიო და მკვლელებს უწოდებდნენ და ასევე სტუდენტები სხვა უნივერსიტეტებშიც იყო, მაგრამ მე უნდა გამოვყო ორი უნივერსიტეტი ჩვენი, ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, სადაც მე სპეციალურად გადავსინჯე ყველაფერი, თან მთელი საქართველოდან სტუდენტებს კავშირი ჰქონდათ ჩემთან და ასეთი მოქცევა სტუდენტების მიმართ ამ რექტორად და რექტორებს არ ქონიათ და არც ის უთქვა სტუდენტებისთვის, რომ ან მკვლელები ხართ, ან არ დაგიშვებთ, ან რაღაცა. მაგრამ სხვა უნივერსიტეტებზე ამას ვერ ვიტყვი. კი ბატონო, ხა ბატონო, იმე ჩვენ გვესმოდა არაერთი მოწოდება, რომ ქვეყანაში საქართველოში ვაქცინაცია არ გახდება სავალდებულო, თუმცა რაზეც ისაუბრა ხა ბატონო მანანამ და რაზეც ვსაუბრობთ ახლა ჩვენ, რომ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ხალხის ნების საწინააღმდეგოდ მომხდარიყო ეს ყველაფერი. 5 წლის ბავშვების აცრაზე საუბრობს კიდევ გაბონი. დიახ, კი ბატონო, დაუბრუნდეთ მაგ თემასაც ხა ბატონო მანანა. კავკასიაში მე მინდა კითხოთ ამ პირობებში ვაქცინაციის ესე ვთქვათ შედეგებზე განხილვის თალკე განხილვის საგანია, თუმცა მე მინდა კითხოთ რამდენად სათანადო მართველი აღმოჩნდა ჯანდაცვის სისტემა ზოგადად ამ პანდემიის, რომლის მე-7 ტალღა იწყება, უკვე მე-6 ტალღის პირისპირ არის ახლა ქვეყანა და ხედავთ რომ იმ ინფიცირების მაჩვენებლის ანტირეკორდი დაფიქსირდა დღესაც და უახლოეს მომავალში კიდევ ველოდებია რომ გაიზრდება ეს რიცხვი. რამდენად სათანადო მართველი და კომპეტენტური მართველია ჯანდაცვის უწყება პანდემიის ამ პირობებში? ერთი წუთი თათია თუ შეიძლება მეც ვიტყვი რაღაც პერიოდი ეკრანზე არ ჩანდი, იმიტომ რომ მე ვიყავი ამ კორონავირუსით ინფიცირებული და ჩემი გამოცდილებით მინდა ვთქვა, რომ ერთხელაც არ დავუკავ ჩემთან ოჯახის ეკლესია და სხვა შეერთ ბევრი ადამიანი ვინც მაგას ჩივის. ხრიდან არანაირი ყურადღება არ მიგვდნია საკუთარი ძალებით, თუ დავამარცხე ეს ინფექცია. სასწრაფო სამედიცინო დახმარება ვერ მოგიყვება. დიახ, გავიკეთე და ეს იყო ცალკე ტრაგედია, იმიტომ რომ იქ 4 საათიან რეკომენდაცია ყოფნა. უკონტროლო ვითარება. ესე იგი, როგორ შეიძლება ინფიცირებული ადამიანი სიცხეიანი სიცივეში, ეგიცით რატოა გაკეთებული უმეტესობა, ვისაც ოდნავ საშუალება აქვს, იძახებს. კერძო ისა და ვისია ეს კერძო ბიზნესი? იმ რიგში ფასიანია და ქართული ოცნები. იმ რიგში ფასიანია 80 ლარი ღირს ერთ-ერთ კერძო კლინიკაში
ამ ტესტის ჩატარება და შეუძლებელია პრაქტიკულად უფასო ტესტის ჩატარება, იმიტომ რომ ის უფასო ექიმმა უნდა გადაგამისამართოს, ექიმთან კიდევ უბრალოდ შეუძლებელია ჩაეწერო. ამხელიძე იმდეზეს ეხება ის, რომ ისე იყოს ეს მოწესრიგებული, რა უნდა ინფიცირებულ ადამიანს გარო. არა, ხოლმე გამხელიძე ინაძეს, ქალბატონ მანანა. ის ტრანსპორტით მოძრაობს, იქ მოძრაობს, ქუჩაში აფქოვებს. მოკლედ, პირადად ჩემი გამოცდილებით უნდა ვთქვა, რომ ჯანდაცვის სისტემა ჩამოშლილია და პრაქტიკულად არ არსებობს. ქალბატონო ირმა, თქვენი შეფასება ამ კუთხით? რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ აი ამ პატარა ერთი მუჭა ხალხი ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ხო, აი ასეთ პატარა ქვეყანაში პროცენტულად თუ დავითვლით ჩვენ და დათვლილიც არის ეს, ჩვენ ვიცით, რომ რეკორდული მაჩვენებელია ჩვენთან ინფიცირებულების, ეს რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყანაში ჯანდაცვის სისტემა სრულიად მოუმზადებელი შეხვდა თავის დროზე და შემდგომაც მან ვერ მოახერხა სწორად და ეფექტურად ემართა ეს პანდემია. ჩვენ მოდი გავიხსენოთ, შარშან თებერვალში, ანუ ზამთრის სეზონზე შემოვიდა ჩვენთან კოვიდი. ვიცით, რომ ზამთრის სეზონზე სიცივეში უფრო აგრესიულია და უფრო გავრცელებადია კოვიდი და ამიტომ შარშან ჯერ კიდევ მარტ-აპრილის თვიდან უკვე ხელისუფლებას და ჯანდაცვას ჰქონდა იმის საშუალება, რომ მით უმეტეს როდესაც ჩვენ გვესაუბრებოდნენ პარლამენტიდან ჯანდაცვის კომიტეტი, ჩვენ გვესაუბრებოდა ჯერ კიდევ გაზაფხულზე, შარშან გაზაფხულზე, რომ ოქტომბერში ჩვენ კიდევ ახალ ტალღას ვხედავთო. ანუ მათ იცოდნენ, რომ აუცილებლად ახალი სიძლიერით შემოვიდოდა შემოდგომისთვის უკვე ეს პანდემია და მინდა გითხრათ, რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში ნამდვილად შარშანდელ ზაფხულს გულისხმობთ, გნებავთ იგივე წლევანდელი. შარშან ზაფხულს ჩვენ ვერ ვნახეთ გააქტიურებული ხელისუფლება, გააქტიურებული ჯანდაცვა და რაღაც სწორად რომ წარე მართათ ეს და აღმოჩნდა, რომ მარტში რომ გვაფრთხილებდნენ, რომ ოქტომბერშიო ჩვენო ველოდებითო კიდევ ახალო ძალიან ძლიერ ტალღასო, შემდეგ უკვე სექტემბერ-ოქტომბერში გამოდიოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლები, პარლამენტის წევრები იგივე და გვეუბნებოდნენ, რომ იცით რა, ჩვენ მოუმზადებლები ვართ, ჩვენ ვერ მოვასწარით შემზადება და იქნებოდა მე ეს საველე რაღაც ჰოსპიტლები ასე და ასე შემდეგ. ანუ ეს კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა დასტურია იმისა, რომ ხელისუფლებამ ისევე როგორც სხვა პრობლემები, ვერც ამ პრობლემას ვერ გაართვა ქვეყანაში. თუმცა მინისტრი შეიცვალა და რაღაც მოლოდინი გაჩნდა, რომ უკეთესობისკენ განვითარდებოდა ილია, რა მნიშვნელობა აქვს მინისტრის შეცვლას, შემოკარგო ადამიანო, რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც თვითონ სისტემაა დასარეგულირებელი, როგორც ყველა სხვა დანარჩენ დარგში, ხო? სისტემა არ არსებობს, სისტემა არ არსებობს. ესე იგი, მე მინდა გითხრათ, რომ აი ახლა მე და ილიამ ძალიან მოკლე მონახაზზე გავაკეთეთ იმისა, როცა ინფიცირდება ადამიანი და ტესტთან დაკავშირებით, და ისინი ორმაგ იქაც სადაც მიდიან მოქალაქეები უფასო უნდა იყოს და იქაც ფასახტებინებენ და სადაც ბინებში იძახებენ, იქ ხომ მათი პირადი ბიზნესია. მაგრამ ყველაზე გამაოგნებელი, იცით რა არის? ხომ არსებობს სხვა დაავადებებიც, ხომ? არსებობს სხვა ვირუსები, გარდა COVID-ის, ადამიანები ხო ხდებიან სხვა რაღაცით, ალბათ. თუნდაც სეზონური ვირუსები. საერთოდ აკრძალულია ექიმისა და პაციენტის ურთიერთობა. ანუ ექიმის გამოძახება, ექიმის მისვლა ბინაზე არ არსებობს. არ მოდ ბატონო COVID-ი და არის რაღაცა ძიმე ავადმყოფი, ხო, ჭირდება ექიმი. არა, ესე იგი რა უნდა გავაკეთოს? უნდა წავიდეს, ან სასწრაფო უნდა გამოიძახოს. იმიტომა სასწრაფო სიცხე გაქვს. მეც მქონდა სიცხე. და არ მქონდა ეს, რა ქვია, COVID-ი. და დავრეკე ის ტესტი თუ და დაიწყო, თორე საერთოდ არავინ არ მოგეკარებავ, არავითარ კონსულტაციას. Ну, კარგი, მე ნაცნობები მყავს და ნაცნობმა ექიმებმა, არაერთმა პროფესორმა, მედიცინის დოქტორმა მომცა მე დანიშნულება და ხელმძღვანელობდი ამით. მაგრამ თუ არ ყავს ნაცნობი, თუ არ ყავს გულშემატკივარი, ესე იგი თუ ტესტ არ გაიკეთებ, თუ არ გაქვს ისეთი სიმპტომები COVID-ი, ან იმ ტესტსაც რა გაჭირებით იკეთებ, თუ საავადმყოფოში და მე ძინდა. ქალბატონ, რამდენი სიცხე და თუ მოხდი საავადმყოფოში იქ რა არის? COVID-ი არის თვითონ ამობენ ახალი დაავადება, ხო? მათ უნდა აეყვანათ ახალი შტატები ექიმების, ექთნების, სანიტრების. ეს არაფერი არ გააკეთეს. აქაც აკრძალულია ექიმის და ადამიანის ავადმყოფის ურთიერთობა. ამ PCR ტესტები ფინანსები არ აგვაქვს, ასეთი არგუმენტი. თუმცა საგარეო ვალები ძალიან დიდი ზრდით უნდა აღებული. ყველაზე გამოუგნებელი ილია, შენ არ დაგირეკია და მე როდესაც 29 მქონდა სიცხე, ავიდე ტელეფონი დავრეკე, ვერ წარმოვიდგენი ამას და სასტრაფოზე მითხრეს, რომ არაო არ მოვაო. მე რო არ მქონოდა კიდევ ამბობ ის დანიშნულება. მე ხო დამძიმდებოდი და მართლა გამ
ძალიან მნიშვნელოვანია ხლა, როდესაც ჩვენ ამ დაფინანსებაზე და აი ამ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ აი ამ კოვიდიდან გამომდინარე, ეს იყო ძალიან დიდი დარღვევა და კიდევ ასეც არის. აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კოვიდთან დაკავშირებული იყო, ხო? ეს ხომ უფასო უნდა ყოფილიყო იგივე ის ანალიზები, ეს არის სუტყვარი, ეს არის აუცილებელი, გინდაც მარტო იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ გამეორდები, ქვეყანა მიიღო ძალიან დიდი დახმარება, ისევე როგორც სხვა ქვეყნებმა მსოფლიო პროგრამიდან გამომდინარე, მათ მიიღეს, ხო? რაღაც თქმა უნდა. და ყველაზე მთავარი, ისეთ ახლა ჩვენ საუბრობთ სახელმწიფოს მხრიდან აი ამ დახმარებაზე და ამაზე გვითხრეს უარი და კოვიდთან დაკავშირებით ყველა პროცედურა იყო ისა ფასიანი. ახლა ნახე მე, რომ უფასო გამხდარა კოვიდის შემდგომი რაღაცა ანალიზები. ესეც პაციენტი ყო. სიტყვას ვიტყვი ხალბატონელმა, თუ შეიძლება ვეტყვი მაყურებელს, რომ სტრაფი ტესტი, რომელიც აქამდე უფასო იყო, უახლოეს დღეებში და შეიძლება მომდენო ორ შაბათს უბრალოდ, ეგეც გახდება ფასიანი ყველა იმ პაციენტისთვის, რომელიც ძალოთ არ მუშაობს ილია. და იცით რისი თქმა მინდა, კარგით, ეს სახელმწიფო სტრუქტურაზეა საუბარი და სახელმწიფო ჯანდაცვაზე. აი ეს ადამიანები, ვინც დაზღვეულები ვართ კერძო კომპანიებში. მინდა გითხრათ, რომ მე ვაღიარებ ამას და მე ყოველთვის ვიტყვი, რომ უნისონი, სადაზღვევო კომპანია უნისონმა, კომპანიამ, რომელსაც პირდაპირ ჩემი ოჯახიდან შეზდის თანხა ყოველ თვე წლების განმავლობაში, მრავალი წლის განმავლობაში რომ თანამშრომლობ, აი მაშინ შარშან ნოემბერში რომ დავავადდით მე და ჩემი ოჯახის წევრები, კომპანია უნისონმა უარი გვითხრა ყველანაირ დახმარებაზე და მათ შორის ელემენტარულ იმ, რა ქვია, ამიტომ უარი უნდა უთხრათ აუცილებლად, აუცილებლად ელემენტარულად ანალიზებზე, ანალიზებზეც კი უარი გვითხრა, რომელ ტესტებზე იყო საუბარი და საერთოდ, ანუ კიდევ ერთხელ თქო, ჯიბიდან თანხასაც იღებე, ხელისუფლებაც აქეთ კიდევ რაღაცა გრანტები შემოაქვს, აქედანაც იღებენ და არანაირი დახმარება ზოგადად მოსახლეობას არ შეიძლება ჯანდაცვის. რა თქმა უნდა, აი ეს არის სისტემა, რიანა დარღვევა. ხელიანი ბავშვების აცრაზე საუბრობს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი თამარ გაბუნია. პანდემიის დამარცხება ბავშვების ვაქცინაციის გარეშე შეუძლებელიაო? ამას ამბობს ეს ქალბატონი, როდესაც უკვე გაიულდა ეს და ეს ომიკრონი თვითონ ამბობს, რომ ძალიან სუბიექტი. ძალიან საინტერესო რამ დანეთ თქვენ გეთახთებით. ასეთი რამ მინდა გკითხოთ, გაქვთ თუ არა ეგვარი განცდა, რომ ხელისუფლება, ქართული ოცნების და ბიზნესი არიან გარკვეულ შეთანხმებაში, ხელისუფლება არ ერევა ფასების პოლიტიკაში, ხოლო ბიზნესი ამ ფასებს დაუსრულებლად მაღლაწევს და ამის გადახდა უკვე საზოგადოებას არ შეუძლია და შემდეგ უკვე იგივე ბიზნესი ხელისუფლებას, კერძოდ ქართულ ოცნებას წინასაარჩევნოდ საკმაოდ მსხვილ თანხებს წირავს. არის უბრალოდ დიდი გარიგება ქართული ხალხის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ეს კოვიდ ფაშიზმი ადამიანის უფლებები, ახალგაზრდობის, მოსწავლეების, ყველას, აღსაზრდელების, პროფესორ მასწავლებლების, ყველას უფლებები ირღვევა, თვითონ ეკონომიკა იქ წვრილ ბიზნეს რა უქნეს, გააკოტრეს ხალხი, გააუბედურეს, მოიმატაო საქართველოდან წამსვლთა რიცხვი და ყველაფერი, ყველაფერი, ყველაფერი. როგორ, სად არის უშიშროება? რასაკეთებს ჩვენი ქვეყნის უშიშროება? მთელი მესიჯები რომ მოგდის PCR ტესტებზე, თქვენც ხომ მოგდით? მეც მოგდით, ყველას მოგდით. და ყველა ფეხის ნაბიჯი PCR ტესტები, PCR ტესტები, PCR ტესტები. COVID ფაშიზმი კი არ არის მარტო ჩვენს ქვეყანაში. მე არ ვსაუბრობ ახლა სხვაგანაც არის, მაგრამ COVID ფაშიზმი კი არა, COVID მაფია. და რატომ არ აილაგმება ეს? რატომ არის ასეთი ზღარგადასული? ნუ თუ არ შეიძლება ამ პატარა ქვეყანაში, როგორც ქალბატონმა იმ თქვა, რაღაცა შვენიერი სისტემა ჩამოყალიბდეს. რატომ აძლევენ გამყრელიძეს ამდენ უფლებას? რატომ აძლევენ ამ ცინიკოს გარდა COVID ფაშისტობისა, როგორი ცინიკოსი ყოფილა ეს ის იმნაძე? ძალიან იმნაძე, არა იმნაძე, ვიცით რა თქვა, ერთი წუთით იმნაძემ თქვა ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში, რომ ის რა ქვია, მაინც უფრთხული ისინი არ იმყოფებიან ახლა აქ სტუდიაში, ვერგი პასუხები, ამიტომ არა მომეც საჭიროა, ძალიან კარგად მისმენენ და ძალიან კარგად ვერც მე ვერც მიპასუხებენ ეგენი. და ვისთან დავჯდეო, ვინ არისო ის ერთ-ერთი გვარზე ტომარაძეო, ვინ არისო რაღაცა, მე ფაუჩისთან დავჯდებიო. ხო და ისა
წაბრძანდით თქვენ და გამხრალიძეს, მე მოგიწოდეთ შავა. არა, და ინაცეს მედიასთან კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს ობიექტურად უნდა ვთქვათ. ობიექტივით ეთერში არაერთი ყოფილა. და წამოდეს ეს ინაცე და გამხრალიძე, წაბრძანდით იმ თქვენ ფაუჩისა და საერთოდ წამოდეთ მოშოთ საქართველოს და წამოდეთ ჯანდაცვის ორიოთ წინადადებით ამ თემასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ როდესაც საუბრობთ, რამდენად სწორად შემოტანილი იყო რეგულაციები და რამდენად სწორად მართავდა ხელისუფლება. მოდით ახლა ვთქვათ ერთი რამ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრმა სულ ცოტა ხნის წინ გვამცნო, გაგვახარა, ჩვენ ვერ გაგვიგია, თურმე ეკონომიკა ორნიშნა რიცხვით გაიზარდა, ხო? საქსტატმა უფრო მეტად გაგვახარა, გუშინ და 10%-ით გაიზარდა 2022 წელს ეკონომიკა. და დავამატებ, თუ შეიძლება ქაბატონებმა ბოდიში გიხდით. მოკლედ, გუშინ განაკეთა გაცხადებები იმის შესახებაც, რომ უახლოეს დღეებში დაიდება კიდევ ერთი საქსტატის კვლევა, რომლის მიხედვითაც წინასწარი მონაცემებით, უფრო სწორად, ეს არის დადასტურებული ინფორმაცია, გაიზარდა არაიქ პროდუქტებ ფასი და მათ შორის საუბარია პირველადი მოხმარების პროდუქტებზე. ამით იმის თქმა მინდა, რომ პანდემიამდე თუ პანდემიის შემდეგ ქვეყანაში ეკონომიკური ვითარება არის უმძიმესი, არაფერი არ იცვლება ამ კუთხით. და სწორედ ამის თქმა მინდა, როდესაც პრემიერ-მინისტრი გვესაუბრება იმის შესახებ, რომ ეკონომიკა გაიზარდა, ანუ ეს არის პირველ რიგში აუცილებლად შიდა წარმოების პროდუქტი უნდა იყოს გათვალისწინებული და შიდა წარმოება და მეორე, რაზედაც გვესაუბრებიან, რომ თურმე რეკორდულ ნიშნულს მიუახლოვდა უცხოეთიდან ჩვენი ემიგრანტების მიერ ჩამორიცხული თანხები თავის ოჯახის წევრების მიმართ. ეხლა მოდით ვთქვათ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ კოვიდი არის მსოფლიო პანდემია, ხო, ვთანხმდებით ამაზე? ანუ სხვა ქვეყნებშიც, იმ ქვეყნებშიც, ევროპაში, ამერიკაში, სადაც წასულები არიან ჩვენი ოჯახის წევრები, იქედან იმ ხალხს არ შეუწყვეტია თანხის გამოგზავნა თავისი ოჯახის წევრებისთვის. ანუ ის ხალხი, ვინც იმ წარჩინებულ ქვეყნებში არიან წასულები და მუშაობენ, რომ აქ ოჯახები გადაარჩინონ, მათთვის სწორი რეგულაციები იყო შემოტანილი, იმიტომ რომ იმ ადამიანებს ეძლეოდათ იქ ადგილზე მუშაობის საშუალება იმდენად, რამდენადაც ისინი ზდიდნენ და ზდიდნენ აქ თანხებს და გამოსაგს თანხებს. და ეხლა რომ გვეუბნებიან, რომ პიკს მიაღწია და უზარმაზარ ნიშნულს მიაღწია იქედან გადმოგზავნილმა თანხებმა, რატომ? იმიტომ რომ სწორედაც ეს არის. აქ ფასებმა მოიმატა, ხო? თუ ადრე 500 ევრო ყოფნი და ოჯახის წევს, ეხლა უბნება, რომ უკვე 1000 ევრო მიდა. აი ამის ხარჯზე მოხდა ჩვენ პრემიერს, რომ კითხოთ, გაზრდილი ეკონომიკა სწორედ აი ამის ხარჯზე და აქედან გამომდინარე. არასწორი რეგულაციებია, გესმით ეს? კი, ევროპის ქვეყნებში ადგილობრივ ხელფასებთან მიმართებაში პროდუქტის ფასი ძალიან იაფია და საქართველოსი ხელფასი და პროდუქტის ფასი ერთმანეთთან არის აი წარმოუდგენელ აცდენაში, იმიტომ რომ ძვირია. ქალბატონო ირმა, როგორ დაიწყო 2022 წელი ქვეყნისთვის თქვენი შეფასებით? რას გვთავაზობთ ჩვენ ხელისუფლება მაშინ, როდესაც საქართველო მოხვდა იმ ყველაზე განუვითარებელი ქვეყნების ათეულში, რომლის მოქალაქეებიც მასიურად ტოვებენ სამშობლოს და თავშესაფარს ეძებენ ევროპაში თუ ამერიკაში, ინდოეთი, პაკისტანი და ასეთი ქვეყნების სიაში? რა მინდა გითხრათ, რომ ეს ტენდენცია დაიწყო ჯერ კიდევ შარშან. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ხელისუფლებამ გითხრა, რომ მე შენ აქ ვერ და არ დაგასაქმებ, მე შენთვის ვერ მოვიცლი და არ მოვიცლი, იმიტომ რომ მე ვარ დაკავებული მხოლოდ ერთადერთი რამით, რამენაირად შევინარჩუნო ხელისუფლება და მეორე პოლიტიკურ ძალად ქვეყანაში აუცილებლად მყავდეს ნაციონალური მოძრაობა, ან უკეთეს შემთხვევაში მათთვის კოალიციურ ხელისუფლებაში უნდა მოვიყვანო. ამიტომ მე შენთვის არ ვცალია, მე გიღებ კარს და გადი, სადაც გინდა იქ წადი, რაც გინდა იქ აკეთე, მე შენ არ მოგიკითხავ. და თქვენ იცით, რომ სტატისტიკა არ არსებობს დღეს ჩვენს ქვეყანაში, სად მოეხსნენ არაადამიანურად ჩვენს და რა რიცხვია მათი, ვისაც არაადამიანურად მოეხსნენ საზღვარგარეთ უცხოეთში ჩვენს თანამემამულებს. რამდენია გარდაცვლილი, რითია გარდაცვლილი? ხშირ შემთხვევაში ჩვენ იცით, რომ იქ გარდაცვლილებს ოჯახის წევრებს ძალიან უჭირთ აქეთ გადმოსვენება და ეს პროცედურა გრძელდება თვეებიდან მთელი კვირა. ანუ აქ ადგილზე არ მიცავს მე ხელისუფლება, აქ ადგილზე არ ფიქრობს შენზე და რაღა თქმა უნდა იქ არ იფიქრებს არანაირად. და როგორ დაიწყო? რაღა თქმა უნდა დაიწყო ისე, როგორც დაიწყო თქვათ 2012 წელს, როდესაც ნაკართულმა ოცნებამ ჩვენ გამოგვიცხადა და გვეთქვა, რომ ისეთ რა გვაცალეთ, დრო გჭირდება, ჩვენ ძალიან მძიმე მემკვიდრეობა შეხვდა. დღემდე ქართულ ოცნებას უტრიალდება ენა და გვესაუბრება იმის შესახებ, რომ თული მემკვიდრეობა ერგოთ, იცი? და აი ასე დაიწყო. რაღაცა არ ამგონია, რომ ხელისუფლების
შენარჩუნებაზე ზრუნავდნენ ეგენი ძალიან. იმიტომ რომ აი ლამის ორი კვირა ატეხილი ერთი ამბავი, დიდი კამპანია აქვთ ასე თქვათ გამოცხადებული და თვითონ მიშა სააკაშვილი ხელმძღვანელობს იმ სამ ტელევიზიაზე ნუნუკა თამაზაშვილის პრემიერ-მინისტრის მეუღლეს რომ წის ასე თქვათ დაყვეთი გადაეცა. და მე საგულდაგულოდ მოვძებნე მაგაც საინფორმაციოებს არ უყურებ არც ერთი მხარის და მოვძებნე სახელისუფლო ასე ვთქვათ ტელეარხებზე და მე ვერ ვნახე ვერც ერთი დეპუტატი ან ვერც ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი რომ დაეცვა პრემიერ-მინისტრი და მისი ოჯახი. და ილია ქართული ოცნება ერთგულ ადამიანებს ის რა არის? ვერაფრით ვერ გავალ მაგრამ ვინ უარყო? არავინ არც უარყო, არც დაქტორთან არც უარყო. აი კომენტარი აღარ გაკეთებული. რა თქმა უნდა, თუ არ ჩავთვლით და რას უკავშირებს თქვენ მაგას ხალბატონთან? დღევანდელ დღეს თუ არ ჩავთვლით, დღეს ორმა დეპუტატმა რაგვარია ზარქუამ და იმ ხალბატონმა იმის ბურების დაცვის კომიტეტს რომ ხელმძღვანელობს, ნუ იმათმა რაღაც კანონებზე ისაუბრა იმ ხალბატონმა და ისა და კეთილი ამაზე თავადი დარდონ ეს ჩვენი პრობლემაა. კანონი რაც ხელისუფლების შენარჩუნებაზე მე ვსაუბრობ არჩევნებით გაყალბების შენარჩუნების ხელისუფლებაზე. აქ დიდი სხვაობა ჩემს და თქვენს ახლა იმაში ხელისუფლების შენარჩუნების მიდგომებში. არა, ერთი უნდა ითქვას რა, იმიტომ რომ ჩვენი სისტემა დაზარალდა ყველაზე ძალიან. განათლების, მეცნიერების და კულტურის სისტემა დაზარალდა ყველაზე ძალიან. ყველაზე დიდი ქონება სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ დაარიგა ზუსტად ამ სისტემიდან. და როგორ საუბრობენ ამაზე ან ის ჟურნალისტები, ან კიდევ დამცველები, ეს ხალხი და ის როგორ საუბრობენ ან ის დეპუტატები, ნაციონალების მხრიდან ვამბობ მე. და რადგანაც დაავიწყდათ თუ აი ასე უსინდისოდ გაიწყვეტა შუბლის ზარღვე, ამიტომ მე თავს ვალდებულად ვთვლი და უნდა შევახსენო მათ. თქვენმა ლიდერმა სააკაშვილმა აი თავის იმას რა ქვია ასე ვთქვათ აქტივისტებს, თავისი კლანის წევრებს, პარტიულ ბოსებს არ ჩამოურიგა? ბენდუქიძეს არ გადასა სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი? ერთი წუთი ძალიან შორს აღიყვას ერთი წუთი და ზოგადად ის ერთი წუთი ფაქტობრივი ნაციონალურმა მოძრაობამ დავით გარეჯი არ გვინდა ამაზე საუბარი. ერთი წამით რა და დედამის არ გადასა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ხუთი კორპუსი ადმინისტრაციული კორპუსის უკან ერთმაზე მეორემაც უმძიმეს შეთხმები და უკვე ხალბატონმა დახარხდებით ამ ყველაფერზე. რასაფრიალებენ იცით რა გამახსენდა? შემარდნადის დროს სააკაშვილი რომ ფეხს იდგამდა პოლიტიკაში და რომ ააფრიალა შემარდნაძის მთავრობის სახლის სურათები. ზუსტად ეგ არის და მე მინდა ხალხს რომ ხალხო ეგ დაძველდა და მე მგონი არ გავა რა და აი ეს ქონებები რომელიც დაურიგა დააბრუნეთ. გასაგები შეკითხვა უნდა დაგისვათ, როგორ სახელმწიფოს ფთავაზობს დღეს ჩვენ ქართული ოცნება? მაშინ როდესაც ცხოვრება უკვე შეუძლებელი გახდა პენსიონერისთვის და არა მარტო მისთვის, იმდენად გაუსაძლესი ვითარება ყოველდღიურად იზრდება, გადასახადები, საბანკო პროცენტები, ფასები, რომ ადამიანებს მედიკამენტების პრობლემა უდგათ უკვე და მედიკამენტებს ვერ ყიდულობენ და ამ დროს ხელისუფლება კიდევ ერთხელ გამეორდები, გარიგებულია ბიზნესთან და ეს ფასები ასტრალშია უკვე გაუსაძლესი ვითარებაა და ამას სამთრის პერიოდში დაერთო ისიც, რომ გადასახადები მოდის ხელოვნურად გაზრდილი ბუნებრივ აირზე, ელექტროენერგიაზე, რასაც თქვა იგივე რაოდენობის ბუნებრივ აირს მოიხმარდა წინათვეში, დღესაც იგივეს მოიხმარს, მაგრამ გადასახადი ორჯერ მეტი მოუვიდათ. ანუ ეს ყველა სფეროში ყველგან უსამართლობა. აი ამ უსამართლობაზე მინდა ვისაუბროთ და თქვენი აზრით ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული ეს უსამართლობა როგორ უნდა გავარღვიოთ და როგორ უნდა დაუპირისპირდეთ ამას? და ჩვენ ყავს ისეთი პრეზიდენტი, რომელიც ხელფას არიღებს. ჩვენ ყავს ისეთი ქალაქის მერი, რომელიც ხელფას არიღებს. ამით მე მგონი ყველაფერია ნათქვამი. რა ინტერესი აქვს ან პრეზიდენტს, ან ქალაქის მერს? პრეზიდენტი მთელი მოსახლეობის უფლებების დამცველია, ხო? რა ინტერესი აქვს? ესე იგი, რაღაც სამუშაოს ასრულებს და დიდ სამუშაოს, ყოველ შემთხვევაში კონსტიტუციით და ხელფას არიღებს.
ანუ ხო ხდებით რაშია საქმე და კალაძე რატო არიდებს ხელფას? ანუ უზრუნო ყოფილია, მილიარდელია და არაინტერესებს იძახის ხალხი ეუბნება რომ ეს ტრანსპორტის რეფორმა არის ძალიან დააწვა 40 ლარი, 150, 100 ლარიანი და 250 ლარიანი. ვიღაც შეიძლება შეგეკამათოთ რომ პრეზიდენტ საფრანგეთში თავის დაგროვებით ის მაღალი პენსია და ამიტომ არიღებს კალაძეს თავისი ბიზნესები აქვს და როგორ შეიძლება? ეს იმას მიანიშნებს, რომ კორუფციაში არიან ჩაძირულები, გარიგებებში შედიან და მაფიოზური კლანები მართავს ჩვენ ქვეყანას. ჯანდაცვა ხო სისტემაზე საუბრობ, ხალხო სისტემაზე ნუ საუბრობ. ჯანდაცვა მიტაცებულია კ მაფიოზურ კლანებს. განათლებაში რა სიტუაციაა? იგივე უარესი რა ხდება ეკონომიკაში? ბიზნესი როგორ უნდა გააკეთოს? თქვენ შეგიძლიათ აი ახალგაზრდა ხართ, ახალგაზრდა არიან აქ მომსახურე ინჟინრები, აგერ ჩვენი გადაცემის და ისა. გააქვთ რაიმე ბიზნესი? შეგიძლიათ რომ დაიწყოთ რაიმე? გიცდიათ? ხო გდომებიათ? მაგრამ არ არის საშუალება, ხო? ვერაფერსაც ვერ დაიწყებ. იმიტომ ვერ დაიწყებ. იცით რა, რატო ვერ დაიწყებ? იმიტომ რომ მაფიოზური კლანებია. და სწორედ ამიტომ ტოვებენ ახალგაზრდები ქალბატონ მანან ქვეყანას, ხო? სწორედ ამიტომ ახალგაზრდები ტოვებენ ქვეყანას და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვაწარმოებთ ხალხის გამოკითხვას და გვესმის მომავალი თაობისგან რომ საქართველოში არ არის პერსპექტივა იმის რომ ახალგაზრდამ რაიმე გააკეთოს და სწორედ აქამდე ეს ახალგაზრდები, ეს ადამიანები მიიყვანან ქართულ მოძრაობამ და იმის წინა ხელისუფლებამ, ნაციონალურ მოძრაობამ. ახალგაზრდები გარბიან ქვეყნისგან ქვეყნიდან იმის გამო რომ არის უპერსპექტივო და ეს არის ქართული ოცნების ანგარიში. არ უნდა გაიქცნენ ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, მე მაგაში უნდა გამოვიდნენ არჩევნებზე და კალაძეს და ზურაბიშვილს და ასეთი ტიპის, ვინც როდესაც აირჩევენ და თანამდებობებზე მუშაობენ და ხელფას არიღებენ. ანუ ყველანაირად უზრუნველყოფილი და რაღაც მაფიოზურ კლანებთან გარიგებულ შეთანხმებული და ნუ არ ვიცი მე რა სახელმწიფოა, ხო? აი უნდა მოიყვანო ისეთი ხალხი ხელისუფლებაში, რომელიც მე გასაქცევად არ ექნება საქმე. დიდი მადლობა. გამოსავალი. და 51% არ მოვიდა, ეს მათი გაყალბებული, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ 60% არ მოდის საქართველოს მოსახლეობის. ქალბატონო ირმა, აი ახალგაზრდები ვახსენეთ ჩვენ და ვხედავთ, რომ სწავლის ღირებულების გადახდა უჭირთ ახალგაზრდების დიდ ნაწილს და ვისაც გადახდა შეუძლია, ის ვერ ახერხებს, იმიტომ რომ სწავლების დონე საკმაოდ დაბალია ონლაინ სწავლების პირობებში, განსაკუთრებით ქალბატონი მანუნა დამეთანხმება და ჩვენს თვალწინებს პრინციპში ის რეალობა, რომ ნარკომანიამ გაიგა ფეხი ამ ახალგაზრდობაში, რაც მარიხუანასთან დაკავშირებით კანონმდებლობა შემსუბუქდა, საერთოდ ყოველი მეორე ახალგაზრდა უკვე დამოკიდებული გახდა ამ ნარკოტიკულ საშუალებაზე. აქ რაში ხედავთ გამოსავალს და ცოტა დრო გრჩება, თუ შეიძლება წინა თემასაც გამოვეხმაუროთ, რომ აი რას ვთავაზობ ჩვენ ხელისუფლება და ამ პერსპექტივაში რა არის გამოსავალი? კი ბატონო, ძალიან მოკლედ შევეცდები თქვა. პირველი ის რომ თქვენ საუბრობთ ამ ონლაინ სწავლებაზე, რა თქმა უნდა ეს არის სრულიად მეუღებელი და ეს არის ჩავარდნა, ძალიან დიდი ჩავარდნა, რატომ? იმიტომ რომ მოდით პირდაპირ თქვათ, ახლა არ ჭირდება არავინ. აი თქვათ, რამდენ სოფელშია ინტერნეტი, რამდენ სოფელში არ არის ინტერნეტი, თქვათ, რამდენ სოფელში არის ესა ოჯახები, სადაც საერთოდ არ არსებობს იგივე ლეპტოპი, არ არსებობს კომპიუტერი, ხო? რამდენი მრავალშვილიანი ოჯახია და არის ერთი კომპიუტერი და რამოდენიმე ბავშვს ერთდროულად აქვს ეს სწავლის პროცესი. ეს ბაღებში ჩაპირებენ ონლაინ სწავლებას. აუცილებლად მიუთითებს იმაზე, რომ ეს განათლება ამ მხრიდან საერთოდ ჩავარდნილი. ეხლა მეორე, თქვენ დასვით კითხვა უცხოეთში რომ გადიან. არა მხოლოდ ახალგაზრდები მინდა გითხრათ. სწორედაც თქვენ ეთერში მე ვიხილე ქალბატონი გამოკითხვა იყო, ქუჩის გამოკითხვა, პენსიონერი ქალბატონი გამოდის აფთიაქიდან და საუბრობს იმის შესახებ, რომ მას არ ეყო თანხა, რომ ეყიდა წამალი და ამიტომ თქვენ ხვდებით, რომ ის დაავადებულია, წამალს ყიდულობს და ამბობს, რომ მე იძულებული ვარ წავიდე საზღვარგარეთ. გესმით, ჩვენი პენსიონერი რომ იმას იტყვის, რომ მე საზღვარგარეთ უნდა წავიდე, რომ იმ ქვეყნის პენსიონერს მოუარო, მხოლოდ იმიტომ, რომ ის კარგი ქვეყნის და კარგი ხელისუფლების პენსიონერია, აი ეს არის ჩვენი ძალიან დიდი უბედურება და დიდი ტრაგედია. ქალბატონებმა, ერთ შეკითხვას დაგიშვათ, თუ შეიძლება. გამოსავალზე მინდოდა ახლა მესაუბრა. მე ჩვენი გადმოსახედიდან და ჩემი გადმოსახედიდან, ახლა თქვენ იცით, რომ პატრიოტთა ალიანსმა შექმნა არაჩვეულებრივი გაერთიანება, ეროვნულ პატრიოტული გაერთიანება, აქ გაერთიანებულია უკვე 40 ორგანიზაციაზე მეტი, აქ იცით თქვენის პოლიტიკური ორგანიზაციები, იცით დარგობრივი ორგანიზაციები, ასე და
და ასე შემდეგ, ხო? და ეს რიცხვი უფრო და უფრო იზრდება. გამოსავალი ილია, რაღა თქმა უნდა, სწორედ აი ამ მესამე ცენტრშია, როდესაც მოსახლეობა შეძლება საშუალება უკვე სწორი არჩევანი გააკეთოს, ხო? კი ბატონო, და თქვენ ფაქტობრივად ბრძანეთ უკვე პასუხი ჩემ შეკითხვაზე, თუმცა გეტყვით ქალბატონო ირმა, რომ როდესაც სოციალურ-ეკონომიკურ უმძიმეს პრობლემებზე საუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს ბოლო ერთი კვირის წინ, რაც მოხდა ჩვენს ქვეყანაში, სამწუხარო და ტრაგიკული შემთხვევა, როდესაც დევნილმა მამაკაცმა 52 წლის მამაკაცმა სიცოცხლე დაასრულა თვითმკვლელობით, ის 30 წლის განმავლობაში 3 ათეული წელი ფაქტობრივად მოითხოვდა, რომ ბინით უზრუნველყოფილიყო, თუმცა არც ერთ ხელისუფლების პირობებში ამ პრობლემით არ დაინტერესდნენ. მე ვიცი ასევე, რომ პატრიოტ ალიანსს აქვს ბინადრობა მაღაზიაზე გიპასუხოთ. კი ბატონო. ესე იგი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ვინც არის ახლა? რუსლან აბაშიძე, რატომ არის ეს კაცი დანიშნული იქ? რატომ არის ეს აბსოლუტურად არაკომპეტენტური? კი, არაფერმა იმსახურებდა ამ თანამდებობაზე დანიშნას და თუ ვინმე აფხაზეთის მთავრობასთან მე მქონდა ახლო ურთიერთობა, ვინც იყო საქმიანი, ვინც მუშაობდა კარგად, ყველა გამოუშვა, ყველა გამოუშვა. მე ვეკითხები ამ რუსლან აბაშიძეს, ავთანდილ დავითაია, რატო გამოუშვით თქვენ სამსახურიდან? ან ქალბატონი მაყალბერიანიძე, რატო გაუშვით? შვებულებაში მყოფი ადამიანი, რატო გაუშვით? დიახ, ქალბატონ, მე დავასრულებ. და უამრავი ასეთი და ერთი წუთი მის ცოლის დაკავება მოიყვანა ის. და ვინ ლობირებს ამ კაცს? ლობირებს ჩვენი ქალბატონი პრეზიდენტი. ხო გახსოვთ მაშინ, როდესაც იყო საპრეზიდენტო ისა კამპანია, საკმაოდ დიდი თანხა შეწირა ამ ქალბატონმა. მანან რუსლან აბაშიძე, ბატონი რუსლანი აქ არ იმყოფება. დებატებს შევთავაზეთ და თქვენს მოგიწევთ. კი ბატონო, დავასრულე ჩემ შეკითხვას, თუ შეიძლება მე მინდა ვკითხო ქალბატონ ირმას. რატომ არიღებდნენ ხალხს? რატომ არიღებენ დევნილებს? რატომ არიღებენ? და სხვათა შორის ამ ხელისუფლებას იცი რა ახასიათებს? მარტო დევნილები კი არა. ვინც არ უნდა მივიდეს ვის კარზე? რომ სამწუხარო რეალობა. ახვედრებენ უშიშროების, ასე თქვა, თანამშრომლებს პოლიციის და ამის ამაზე აცდენენ ხალხს. დიახ, ქალბატონო, დიდი მადლობა ქალბატონო, მანდ ცოტა დრო დაგვჭა და დავასრულებინოთ ქალბატონ ირმასაც. კი ბატონო, გავაწყვეტინეთ და უკვე. არა, მე ხო დროს გაცდები. დიახ, დიახ, გისმენთ, დაასრულეთ და შემდეგ ვწადებს ქალბატონო. თუ შეიძლება გაცდები. დიახ, გისმენთ, დიახ. არ ვიდაბზები. უხერხული. ამდენს ხო დავასრულებდი. და საერთოდ ქართული ოცნების ხელისუფლებამ არ იცის ის რისთვის აირჩია ხალხმა, ან რისთვის დაინიშნა თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში არიან. თქვენ უნდა ემსახუროთ ხალხს და როდესაც არ იქნებით საჯარო მოხელეები, თქვენ არავის არ აინტერესებთ მაშინ. და ამიტომ ხელფასს იღებთ იმაში, რომ ხალხი მიიღოთ. ხალხს არ იღებენ, ხალხთან არ აქვს ურთიერთობა. ეს არის ამ ხელისუფლების ყველა შტოს დამახასიათებელი. ნამდვილად და ამ დროს რას პირდება პატრიოტთა ალიანსი ქალბატონო ირმა მოსახლეობას, იგივე ბინადმშენებლობის პროგრამა გაქვთ და პატრიოტთა ერთიანი ფრონტის ჩამოყალიბებაც გულისხმობს, რომ ქვეყანაში დაიძლიოს ეკონომიკური კრიზისი. რას პირდებით მოსახლეობას რამდენიმე სიტყვაში? შეიძლება მე დავასრულებ ახლა. დავიწყე წეღან საუბარი, ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე და რა იყო გამოსავალი ილია, მინდა გაგცეთ ბოლოს და ბოლოს პასუხი. აი სწორედაც აი ამ ფრონტის, აი ამ ერთიანი ეროვნული ფრონტის, ამ გაერთიანების ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ახლა ჩვენ როდესაც საუბრობთ იქ ბინადშენებლობა, იქ ონლაინ სწავლება, იქ ჯანდაცვის სისტემა, ასე და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის პრობლემა ხო ხელისუფლება. ამიტომ დიახ, პირველი და უმნიშვნელოვანესი გამოსავალი რაც არის, აი ამ გაერთიანების შექმნის მიზანი რაც არის, ეს არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ჩვენ ვაი რაღა თქმა უნდა სრულიად განსხვავებულ საარჩევნო სისტემით, ხო? დემოკრატიული საარჩევნო სისტემით. თუ კი შეიძლება, თუ კი არა, აუცილებლად შეიძლება ხელისუფლება, უნდა მოვიდეს კაცთ მოყარე ხელისუფლება და უნდა მოვიდეს ეს გაერთიანება, სწორედ აი ამ თავისი არაჩვეულებრივი ეროვნული ადამიანებით და ყველა შემთხვევაში მეწუნეთ, რომ იქ ბინადშენებლობაც მოგვარდება, იქ დევნილების ამბავიც მოგვარდება, იქ განათლებისა და ყველაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. დიახ, ჩვენ ვაიძულებთ ხელისუფლებას, რომ დავანიშნებთ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. ქალბატონო მანანა, გაძლევთ სიტყვას, გადაცემას დაასრულებთ და ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ ჩვენი დღევანდელი ეთერის. თავარი ის არის, რომ ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ნორმალურ კალაპოტში. ხო, ნორმალურ კალაპოტი რას ნიშნავს? პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი უნდა გამოვიდეს, მე მგონი ხა კოვიდ ინფიცირებულია, მაგრამ სამ დღეში მორჩება, 3-5 დღემდეა ეს ომიკრონი და უნდა გააკეთოს განცხადება ის, რომ თუ 5-დან 8 დღემდე. არა, 3-5 დღეში უკვე თელი სიმძიმე გადააგზავნეს. თუმცა კარანტინი 8 დღის განმავლობაშია სასურველი. დიახ, და სახლიდანაც შეუძლია მუშა მდგომარეობაში, ასე ვთქვათ.
შეწყდეს ეს მარაზმი, როგორც ესპანეთის პრემიერ-მინისტრი გამოვიდა, გამოაცხადოს ბატონმა ღარიბაშვილმა, ამ COVID-დან, COVID-19-თან დაკავშირებით, დასრულდეს ეს COVID-ტერორი, COVID-მაფია, COVID-ფაშიზმი, ეს გამყველიძე იმნაძე და ცერცვაძე მიაბრძანოს დაკავებული თანამდებობიდან, იმიტომ რომ 15,000 ადამიანამდეა დაღუპული, და ასევე საავადმყოფოებში და სისტემა ჩამოშლილია და მთლიანად მათი სკემები არ გაამართლა. ჩვენ რა ინტერესი გვაქვს? მარტო მე კი არა, საქართველოს მთელ მოსახლეობას, განურჩევლად ეროვნების სქესისა და რა ვიცი, ყველას ინტერესი აქვს, რომ თავიანთი შვილები წავიდნენ სკოლებში, წავიდნენ ბაგაბაღებში, წავიდნენ უნივერსიტეტებში და ცხოვრება მაშინ ჩადგება ნორმალურ კალაპოტში, როდესაც სასწავლო პროცესი წარიმართება მშვიდად. მერე უკვე ეკონომიკა წარმოშავდება, ყველა წვრილი და საშუალო ბიზნესი, ყველაფერი ჩადგება თავის კალაპოტში და მეც ამ გაერთიანებაში ერთი წამით მე მინდა ვთქვა, ამ გაერთიანების წევრი ვარ მე და ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა და ამერიკა და მთხოვა აზრი თუ ასე ვთქვა პირად ურთიერთობაში. მე მომხრე ვარ ნეიტრალიტეტის და ამიტომ დავდექი, ასე ვთქვათ, აი ამ გაერთიანებაში შემოვედი. მე მსურს, რომ ის მუხლი, რაც ჩვენ დეკლარაციულად განვაცხადე, შევიდეს საქართველოს კონსტიტუციაში. ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით. დიახ, დიახ. ეს არის, თუ გაქვთ კიდევ შეგვიძლია. კი, კი, პუნქტი მაქვს. ამიტომ დეკლარაციაში ხელი მოეწერა ნეიტრალიტეტის შესახებ განაცხადს და აქ წერია, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების გზით კონსტიტუციაში უნდა იქნეს შეტანილი ეს მუხლი და საქართველოს გამოცხადდეს ნეიტრალური. და ეს არის, მე ვთვლი, რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ აღდგეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და მთლიანად ყველა მიმართულებით აყვავდეს ჩვენი ქვეყნის. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ირმა. გისმენთ. დასკვნითი სიტყვა გადაცემას ვასრულებთ ბოლო ერთი წუთი. გამოწურავათ ისა უკეთ უკვე ყველაფერზე ფიქრობ. სულ 2-ოც სიტყვით ვიტყვი. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ახლა ქვეყანაში რაც ხდება, პოლიტიკა და პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში არ მიმდინარეობს ზოგადად. აი ამიტომ შეიქმნა ეს გაერთიანება პირველ რიგში, რაზედაც ახლა ქალბატონი მანანა საუბრობდა, ნეიტრალიტეტი. დიახ, ეს გახლავთ სწორედ პოლიტიკის კეთება ქვეყანაში საჭირო. წინააღმდეგ შეხვედრაში ქვეყანა ვერ განვითარდება, ხო? პოლიტიკის საკეთებლად შევიქმნით ჩვენ და შევქმნით ესეთი გაერთიანება. დიახ, და პირველი ჩვენი წამოწყება და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით, რაც ძალიან სწრაფად არის გასათვალისწინებელი, ხო, ჩვენ დრო აღარ გვჭირდება სამწუხაროდ ამ თემაზე დაწვრილებით ვისაუბროთ. ქვეყნის გადასარჩენად დროულად აუცილებლად სიამონებით დროულად უნდა მოხდეს, რომ ამოვიღოთ ჩვენი კონსტიტუცია და ჩანაწერი ჩვენი ევროკავშირის და ნატოსკეს სწრაფთან მიმართებაში და ჩაიდოს აუცილებლად მუხლი, რომ ჩვენი ქვეყანა არის ნეიტრალური. ეს გადაარჩეს ჩვენს ქვეყანას, სხვა გამოსავალია. ეს საკმაოდ ამომწრუებად ისაუბრეს ჩვენ მესტუმრებმა, რისთვისაც მადლობა მათ და მე არ ვიქნები პირველი და არც ბოლო, ვინც იტყვის, რომ ქვეყანაში არის ნამდვილად ცვლილებების დრო, თუ გავითვალისწინებთ იმ მოცემულობას, რომ რომელიც არის დღეს. გნებავთ ეკონომიკური, პოლიტიკური კუთხით, გნებავთ პანდემიის კუთხით და ვფიქრობ, რომ პატრიოტთა ერთიანი ფრონტი იქნება სწორედ ამ ყველაფრის საწყისი. მანანა ნიკოლაიშვილი, ირმა ცხორაგაული, თათია არაბიძე და ილია ჩაჩიბაია მიმყოფებოდით გასული 50 წუთის განმავლობაში სტუდიაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. ნახვამდის.